გამარჯობა საქართველო, გიზა უჯარმელი ამერიკის შეერთებული შტატებიდან. დღეს მინდა საკმაოდ უჩვეულო და ჩემს პრაქტიკაშიც საკმაოდ უჩვეულო შემთხვევა განახოთ. რა თქმა უნდა, მე ხშირად მიხდება სხვადასხვა უძრავი ქონების ობიექტების დათვალიერება, სხვადასხვა გასაქირავებელი ობიექტების გაქირავება და დათვალიერება, მაგრამ აი ასეთ შემთხვევას ძალიან იშვიათად წავაწყდები ხოლმე. ერთ-ერთი ბინა, რომელიც ჰქონდა გაქირავებული, აი უკვე თითქმის 3 წლის განმავლობაში წავიდა მდგმური და აი ასეთ მდგომარეობაში დატოვა. მაშასე, მზად ხართ? ეს შემოსასვლელია. მე დარწმუნებული ვარ ასეთი მდგომარეობა. თქვენ არც თუ ისე ხშირად გინახიათ ესეთი ბოდიში და ხანდახან ეჭვმეპარება იმაში, ადამიანები ცხოვრობდნენ აქ თუ სხვა რაღაც არსებები. აი წარმოიდგინეთ რა დონე არის ანტისანიტარიის და ჭუნჩხის. ბედნიერება არის ის, რომ ზამთარია და აქ არ გაჩნდა რაღაც გარკვეული არაკნები და წერები და ასე შემდეგ. აი ეს არის ოთახი, სადაც ადამიანი ცხოვრობდა. ნუ არ ვიცი მე როგორ შეიძლება ადამიანი ცხოვრობდეს ასეთ პირობებში. ნამდვილად ეჭვმეპარება, რომ ეს ადამიანი იყო და არა სხვა რაღაც არსება. როგორც მე ვიცოდი, რომ სადღაც ესეთი ცუდი პირობები ქონდა აქ ამ ადამიანს, მაგრამ ნუ პირობები არა, უბრალოდ ცუდი მდგომარეობა იყო აქ, მაგრამ თუ ასეთი კატასტროფა იქნებოდა, ჩემთვის ყოლა წარმოუდგენელი იყო. ეს სააბაზანო ოთახია, ცხვენია კიდევაც ამის უხერხულიც კია ჩემთვის, რომ ეს თქვენ დაგათვალიერებინოთ, რამე თუ წარმოუდგენელი ანტისანიტარია და წარმოუდგენელი ნაგავია. მე სხვანაირად ამას ვერაფერს ვერ დავარქმევ. ნუ რა მექანიზმი არსებობს იმისათვის, რომ ეს ყველაფერი მოვაგვაროთ? პირველ რიგში საჭიროა დავიქირავო სპეციალური ბრიგადა, რომელიც აი ამ ნაგავს გაიტანს და მერე უკვე მთლიანად თავიდან კეთილმოვაწყო ეს პატარა ბინა, რომელიც ამ წამს წარმოუდგენელია, თუ ეს როდისმე ნორმალურ იერსახეს მიიღებს, მაგრამ მერწმუნეთ აუცილებლად მიიღებს. აი ასეთი ადამიანებიც არსებობენ ისეთ სანუკვარ ქვეყანაში, რომელსაც ამერიკის შეერთებული შტატები ქვია. ანუ ღორები ყველგან არსებობენ ბოდიშით ამ გამოთქმაზე, მაგრამ ადამიანები, რომლებიც ესე უგულვებელ ყოფენ სხვის უძრავ ქონებას, მე სხვანაირად ვერ დავარქმევ. იცით, არ არის საკმარის მარტო ის, რომ ქირა გადაიხადო. ადამიანი უნდა ოფრთხილდებოდეს სხვის საკუთრებას და თავის საკუთარ საკუთრებას, იმიტომ რომ აქ ხომ ბევრი რაღაც არის დაყრილი, რაც იმაზე მიგვანიშნებს, რომ ეს ადამიანი უბრალოდ არაფერზე არ ღელავდა. როგორც იტყვიან, he doesn't care, როგორც ამერიკელები იტყვიან ხოლმე, არ აღელვებდა არაფერი. იმედია. Hi there. Hi. How are you? Good, how are you? Very good. Are you gonna stop by tomorrow at the office? Yeah. Okay. Actually, now you're my first. Oh, sure. It's fine. I don't have a receipt to give you, but I believe you if you want. Doesn't matter to me. Okay.
It's up to you. Sir, fine. Yeah, sure, if I'm here. Sounds good. La imedia arasdros ar dakhvdebat tkveni udzravi khoneba aset katastrofulu mdgomareobashi. Da imedia aset adamianebsats arasdros ar shekhvdebit. Drobit chemukargeboda bedniar gazapkhulis dges gisurebt. Dges pirveli martia.